Zone. გამარჯობათ მეორეთი და დღეს მე წარმოგიდგენთ Minecraft Pocket Edition-ს 0.0.0-ის უახლეს გამოშვებას. ესე იგი, დღეს ჩვენ უნდა ავაშენოთ ლაზერი, რომელიც თუ რა ვაჟებთ გადავალთ, ეგრევე გვკლავს ძალიან ადვილად. ესე იგი, ჩვენ გვჭირდება ოქროები, ოქროს ბლოკები, აი ესე. და სამი-სამზე უნდა გავთხაროთ. ესე შემდეგ ოქროებით ამოვქავთ, შემდეგ ავიღოთ აი ესენი. აი ესე. შემდეგ უნდა დავდოთ ესე. ეს ერთი მოვიწევთ, იმიტომ რომ გვჭირდება, ესე იგი. აი ეს თავები. აი რომელი თავიც გინდათ, თავებს შევშეხოთ. რომელი თავიც გინდათ, აი მაგალითად, რომელიც გინდათ, აი მაგალითად ზომბის თავი. აი რომელიც გაგიხარდებათ ის რა. შემდეგ ავიღოთ ესე. ესე. შემდეგ უი და კიდე რა უნდა ავიღოთ ახლა ჩვენ. აი აქ გადავალთ ესე. ესე და აი ეს უნდა ავიღოთ ჩვენ კიდევ. უი და კიდე აი ეს. მოუწყდება ესენი. ამების აღება. სო. შემდეგ ჩვენ უნდა გავყიდოთ აი ესე. ახლა ამის აი ამას ჩავდებთ. ესე. შემდეგ აი აქ უნდა ჩავიდეთ. აი ეს. აი ამას დავდებთ და ამაში ჩავდებთ. აი მაგალითად აი ეს ტრენის ტაგები ჩავდებთ, მაგრამ აი ჯობია გადავანაწილოთ რა. ამას ავიღებთ. ეს მაგრამ აი აქ სამჯერ ჩავდოთ აი ეს აქ ეს აქ და ეს გადავანაწილოთ. ესე. აი და კიდევ უნდა ჩავდოთ ჯერ. ჯერ ეს არა. შემდეგ აი აქ ხომ ეს აი ამას. აი ესე ავიღებთ. ესე. ესე ხო დავუჭერთ ეს სამოა. ვიღებთ ერთი სამოა. სამი ეს რა. ესე ვერ ამოდიან. შემდეგ ჩავდებთ აი ამას უჩვენებისას. და უცბად ჩამოვთვით, არ გაქრა, უცბად. აი ესეთ. ეხლა უყურეთ უცბად, ნახეთ. ეს რა ესე გადაყვანა. ნახე უცბად როგორ მომკლავენ. რა სიკვდილი მოქნიდა. აი ნახეთ, გადავიდა. ხუთა, ხუთა. ნახე რა. მაგრამ აი დიდები რომლებიც არიან თეთრები, ხო? ის თქვა თუ ვაფშე ისქენით, ის თქვა თუ ჩასვით, ისინიც კი არა მოვლენა. თქვა თუ ჩასვით, აი ხუთ დარტყმაში ისე მიგაკლავენ როგორც არაფერი რა. მოდით, მაგ დიდებზეც გამოვცადოთ და აი დასრულდება ჩვენი ვიდეო. უბრალოდ გავაკეთებთ მე აქ. ახლა ჩვენ მაჩვენებს. წავედით, მოდი ვიწოდე. აი 6 წუთიანი. ვაი. ჩავდოთ და დიდები სადაა? აი. და მე გადავიყვა პროსტა სრულიად. და იქ იმდენს დამაკლებთ ამას, იმდენს დამაკლებთ ამასთან შედარებით რა, რომ გავგიჟდები რასაც ქვია რა. ესე. შეიძლება ცოტა ცოტა მიჭედავს ცოტა. მე მგონი ხო? 20 დაუკვირდე მიჭედავს. ესე ეს დავაგდოთ. შემდეგ ჩავდოთ. აი ეს და ცოტა გადავანაწილოთ. აი ვა, აკა ჩოკარი. აი ეს. საათ 3 ცალი ან 2 ცალია საჭირო. აი აქ მოდი ახლა 3 ცალი ჩავტოვოთ. ან 4, აა 3 ჯობია რა. რატო? ეს ხომ აქ. სო. მოდი ესე ჩავტოვოთ. ესე ეს ეს აქ. მარტო 3 ცალი ჩადეთ. მე გირჩევთ. იმიტომ ერთი დარტყმა და მკვდარი იქნებით ეგრევე და ერთი 5 ცალი რო თან 6 ცალი ან 7 ცალი რა. აქეთ გამოდით. შემდეგ აი აქ განმოვყონოთ. ესენი დავუწყოთ. ესე. აი ეს როგორც გინდათ ისე დავუწყოთ რა. ესე. შემდეგ აი აქ გავაკეთებ ეს. ოპა. გაიქცა? რატომ იქცევა? ეს იცოდეთ მე შემეშალა რა რომ ამ დიდებზე, აი ამ თეთრ დიდებზე ესენი არ გამოდის, იმიტომ რომ მანდ არ იმართება. რა და აი ამ პატარებს თქვა თუ ჩადებთ ერთ 6 ცალს, 7 ცალს, ხო? მაშინ ბლომად დაგაკლებთ რა, ესე იგი. აი ერთ წელს ახლა უყურებთ ეცეთ. ერთ წელს ეს მოდით უწევთ. აი გავაკეთე ხო? ესე. ახლა უყურებთ. ვაი, ახლა უყურე რა ძალიან პროსტა რა. აიმე გული გამისკდა. აიმე ვაიმე მეშინია. გავიგრე თავი. Yes. გადავჭი. Yes, გადავჭი. დაცება. აბა ეტამს მაინტერესებს თქვა თუ უჩინარი მეო და აუ მაინც ეს მეშინია. აი დავჭი. ესეთია. მოდეთ, მომკალით გიჟებო. ან თქვენ სამდე მომკლავთ. აი ესეთი ლაზერი გამოგვივიდა. და სამდე მიგვაკლა უცბად. აი ხედავთ? აი ეს 6 წუთის შემდეგ ესენი სო ისე გამოჩნდნენ. ესე იგი აი ან ორჯერ უნდა ორი ცალი უნდა გედოთ, ან სამი ცალი რა, რომ ერთხელ ჩამოკრავთ და რო იქნდება, ხო? უთან მეორეთაც ჩამოკრათ რა და უფრო გაუორმაგდება. აჰა. თო დღესაც ის სულ ეს იყო. ესე იგი. აი ეს იქნება. დღესაც ის სულ ეს იყო და აბა ნახვამდის, ჩემი არხი გამოიწერეთ, თუ მოგეწონებათ ჩემი ვიდეოები და ლაიქეთ და აბა ნახვამდის.